ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. Salam, Fido Pisam, 25 mars BMG TV-ze sakmis kursis eterši vaģiamebt ambebs biznese da ekonomikaze. Mihail Apiašvili var da samušaot dres bolos. Sakmian ambebs giqobit BMG-s gundis zavrebtan ertad. Sabanko sektori sakartveloši refinansirebis ganapatis neli tempit shemtsirebas da globalurat gamkatsrebuli monetaruli politikis tslis meore nakhevarshi sherpilebas elodeba. Ეროვნული ბანკის საბჭოს წევრობა 27 მოქალაქეს სურს. პრეზიდენტის ადმინისტრაციამ სურვილების კონკრეტულ ვინაობას პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ საქართველოს კანონის მოთხოვნებიდან გამომდინარე არასახელებს. ეროვნული ბანკის ინფორმაციით კომერციული ბანკების მიერ გაცემული სესხების მოცულობა ბანკთა შორის სესხების გარდა თებერვალში წინა თვესთან შედარებით 353.940.000 ლარით გაიზარდა და თებერვლის ბოლოს 52.240.000.000 ლარი შეადგინა. Ricoh-ის მონაცემებით თებერვალში ბათუმში საცხოვრებელი ბინების ტრანზაქციების რაოდენობა გასული წლის იმავე თვესთან შედარებით 30%-ით 1021 ერთეულამდე შემცირდა. ბაზრის ზომა კი 25%-ით არის შემცირებული და $51 მილიონი შეადგინა. Premierul Somkhetchia Nikol Pashinyan ma sakartvelos premiertan ertobliv preskonferentsiaze ganatskhada, rom sakartvelosvis gasul tsels minichebuli Evrokavshiris kandidati kveqnis statusi gavlenas axtens regionze da Somkhetisa da sakartvelos urtiertobaze. Misi tkmit Somkheti qolotvis mkhars ucherda sakartvelos eurointegratsias. Საქართველოსა და სომხეთის პრემიერ-მინისტრებმა სომხეთის რესპუბლიკაში საქართველოს საელჩოს ახალი შენობა გახსნეს. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით ქართულმა მხარემ შენობა 2024 წელს შეიძინა და ის მე-15-ია, რომელიც საქართველოს საკუთრებაშია. Ეროვნული ბანკი რეფინანსირების განაკვეთის შერბილებას ძალიან ფრთხილი ნაბიჯებით გააგრძელებს. ასეთია ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის პროგნოზი, რომელიც ნათია თურნავამ დღეს გამართულ კონფერენციაზე გააკეთა, სადაც გლობალური ეკონომიკის ტენდენციების და რეგიონზე მის გავლენაზე იყო მსჯელობა. ღონისძიებაზე ითქვა, რომ გლობალურად გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა და რეგიონში არსებული დაძაბული ვითარება საქართველოს ეკონომიკისათვის კვლავ ერთ-ერთი მთავარი რისკია. ამ კონფერენციის მონაწილეებმა ყურადღება იმ რისკებზეც გაამართეს, რაც ქვეყნისათვის რუსეთის ეკონომიკაზე დამოკიდებულებას თანახლავს. ნუცა შუბაშვილმა მოისმინა შეფასებები და ის გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში საღამოშვიდობისა ნუცა. Ana, მოგესალმები. Მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ინფლაცია ბოლოთვების განმავლობაში მკვეთრად შემცირდა და ეკონომიკური ზრდა დასტაბილურდა, რეგიონში არსებული დაძაბულობა საქართველოსთვის კვლავ რისკის შემცველია. ასეთი იყო დღეს გამართული კონფერენციის ძირითადი გზავნილები. Როგორც ღონისძიების მონაწილეები აღნიშნავდნენ, საქართველოს ეკონომიკაზე რუსეთ-უკრაინის ომისა და წითელი ზღვის კრიზისის ეფექტი შედარებით შერბილდა, თუმცა რისკები კვლავ რჩება, რის გამოც მოსალოდნელია, რომ მიმდინარე წელს ეროვნული ბანკი რეფინანსირების განაკვეთის შემცირებას ნელი ტემპებით გააგრძელებს. Ის რომ მოახლოს ხანებში მონეტარული პოლიტიკის მკვეთრ შერბილებას აღარ უნდა ველოდეთ, ამაზე დღეს თავად ნათი თურნავამაც ისაუბრა. Მაღალი საპროცენტო განაკვეთები ესეც არის ჩვენი ეკონომიკისთვის გამოწვევა და თუ კი მაკროეკონომიკური გარემო სტაბილურია საქართველოში და იძლევა ამის საშუალებას, ჩვენ ვალდებულებიც ვართ, რომ დავიწყოთ ეტაპობრივი შერბილება. Თუ რა ტემპით გაგრძელდება ეს პროცესი, ამას დაგვანახებს ჩვენ უახლოესი 2-3 თვე და ისევ, როგორც მოგახსენებთ, მაისში ახალი პროგნოზი დაიდება. Თუმცა ჩვენ ვარაუდობთ, რომ ყველა სხვა თანაბარ პირობაში ჩვენ ძალიან თხილი ნაბიჯებით კვლავაც გავაგრძელებთ შერბილებას. Მნიშვნელოვანია, რომ გარე ფაქტორებზე ყოველთვის თვალი გვეჭიროს, ზოგიერთი რისკი ჩვენ წინასწარ შესწავლილი გვაქვს, მაგრამ არ მატერიალიზდება, ზოგიერთი რისკი, რომელზეც ჩვენ ახლა უყურებთ, შეიძლება უფრო ძლიერად მატერიალიზდეს. Ჩვენ ვართ ღია ტიპის ცირე ზომის ეკონომიკა, დოლარიზაციის მაჩვენებელი ჯერ კიდევ მაღალი, ამიტომ ჩვენ ვართ შედარებით მოწყვლადები. Ყოველთვის ესე ვიტყოდი, რომ რაც ხდება გლობალურ სასაქონლო ბაზრებზე, აუცილებლად მეტწილად ან ზოგი მეტად ზოგი ნაკლებად პოვებს ხოლმე ასახოს. მაგალითად, ნავთობის ფასი ბუნებრივია, ჩვენ იზოლირებული არ ვართ ამ ყველაფრისგან და ნავთობის ფასის დინამიკა განსაზღვრავს ნავთობპროდუქტების ფასებს მაგალითად საქართველოში. საკმაოდ დიდი ეფექტი ჰქონდა თუნდაც ბუნებრივი აირის მერყეობას. მაგალითად, რომ ავიღოთ ბუნებრივი აირის გაძვირებამ გამოიწვია სასუქებზე ფასების ზრდა. ძალიან მნიშვნელოვანია, დავაკვირდეთ
inflaciis bazurii efecte, ședegeps, am de găuri să am tu scamă obașe, da, ești coaciunep, am de a taris, sașoleva, imisi, rom, damatevit, și am țirdes, laris, sa se scoga na coti. Sau raudut, sota upro, țirena bugebit, mohtebe, sunt mai Rogorul de șeină ar ciunul sa cartelul stabilul economicul zrta rusă titan migrații se pe șeinele vispânzem, este un del competenții schide verti actualuri sa cătri oameni martule bit, ci un respondent episcan aer ti sa interesa și pa seba mă uisfinit magalitat erul banchi sa arta șerso consultant este vit, va vrea scanț ha debit rusă se sa cartelul economicul damochi de bulevariski și emțoli amit o misi canț ha debit, nu știu la unii erum cu anam bazrebit diversificire va mua hercos mai cioris, evrocafșutan de aflu obit xit amastan, ibiaris regionul Regionul director, Manchuenta sau Barșiganet Hadarom, Magali Economicul, 36 narciune, bot, aflam nișnul Oanierom, Sakartolom, maximal od Moacherhos, Shua, sa transportul de repris potențialisatul seba. Regionul მნიშვნელოვანი სარგებელი ნახა საოჭრო ნაკადების რელოკაციით და ფინანსური ნაკადებით, რომლებიც უკავშირდება ომს უკრაინაში. Ბევრმა მიგრანტმა და მათთან დაკავშირებულმა ფინანსურმა ნაკადებმა წაახალისა შემოსავლის ზრდა და შესაძლებელი გახადა მნიშვნელოვანი ზრდა საქართველოსა და რეგიონში. Თუმცა კითხვა და მთავარი გამოწვევა ექნება თუ არა გრძელვადიანი სარგებელი ან მოკლევადიან ტურბულენტობას 2025 წელს და შემდგომ პერიოდში. Როგორც ჩანს, რუსეთთან ვაჭრობა ამჟამად და გასული რამდენიმე წელი ზრდისთვის სარგებელის Montanii ca tumta savara u duarom, sau ma vlod rusetzi economicuri damuki de bule bor, opiti factori da riski ikneva. Amitom vajrobisa da finanse bis sva bazreb ze kerzo de europiski strapiga da misam artebam nișnolovani ikneva. Economica da zoga da regioni arasak marisa da kapitalize buli. Gulis hmab orives fizikur kapitals da adamianur kapital și investiție. Amitom nișnolovani im da finanse bis maximalur gamukene bis mtsteloba, romal sa ce euroka ușiri uzrunul ops. Vititrom ruseti dan migrația საქართველოს ეკონომიკაზე დადებითი გავლენა იქონია და ახლა კითხვა შემდეგში მდგომარეობს. Როგორ უნდა შენარჩუნდეს სტაბილური ეკონომიკური ზრდა? ვფიქრობ, საქართველოს გეოგრაფიული მდებარეობა ამ მიმართულებით მნიშვნელოვანია და ქვეყანა მაქსიმალურად უნდა გამოიყენოს ეს პოტენციალი. შესაბამისად, საქართველო უნდა ეცადოს შუა დერეფნის პოტენციალი აითვისოს, რათა არ გაუშვას ეს შესაძლებლობა ხელიდან და კვლავ შეინარჩუნოს მაღალი ზრდა. Კიდევ ერთი საინტერესო საკითხი, რომელზეც დღეს მსჯელობა მიმდინარეობდა, გლობალურად გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა და მისი შერბილების პერსპექტივა იყო. Საფინანსო სექტორი ელის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროპაში საპროცენტო განეკვეთების შემცირებას წლის მეორე ნახევარში დაიწყებს, რამაც გარკვეული გავლენა საქართველოში სავალუტო სესხების საპროცენტო განეკვეთებზეც უნდა იქონიოს, თუმცა საფინანსო სექტორის წარმომადგენლებს ჯერჯერობით უჭირს პროგნოზირება, როდიდან შეიძლება გაიაფთეს საქართველოში სავალუტო სესხები. Tu განეკვეთების მოძრაობა ეწევა შემცირების როგორც ამერიკაში ასევე ევროპაში შეიძლება განხილული იქნას რომ კიდევ საპროცენტო განეკვეთის გადახედვა მოხდეს შემცირების აქვს რაც რა თქმა უნდა ერთის ხრივ ფიზიკური პირებისა ძალიან დიდი შეღავათია მოგეხსენებათ რომ ფიზიკური პირებს ძირითადად განსაკუთრებით გრძელვადიანი სასქები და არის ინდატიკური სასქები ძირითადად აქვს ასე ვთქვათ სვალგანაკვეთებიანი და რა თქმა უნდა შემცირდება და ამავე დროს მოგეხსენებათ რომ მცირე და საშუალო ბიზნეს და ნაწილობრივ კორპორატულ ბიზნესებს განაკვეთის სასქები აქვთ სვალ განაკვეთებიანი გლობალურად მოლოდინები არსებობს რომ ზაფხული დასაწყისიდან პროგნოზები არსებობს რომ მოხდება განაკვეთები შემცირება მოგეხსენებათ ქართული ბანკები ვიღებთ ასევე ევრობონდების დაფინანსებასაც ვიღებთ და რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე ჩვენი დაფინანსება დამოკიდებულია ასე ვთქვათ რომ ამერიკულ საპროცენტო განაკვეთებს აქედან გამომდინარე ირიბა დამოკიდებულია რეალურად რაც გვქეხა რეკორდულად მაღალი საპროცენტო განაკვეთები მსოფლიოში ის დაიწყებს შემცირებას მთლიანად მსოფლიოს მასშტაბით ამას საქართველოზე გავლენა შეიძლება ქონდეს იმ კუთხით რომ შესაძლებელია დეპოზიტებზე უცხო ვალუტაში შემცირდეს განაკვეთები, რამაც გამოიწვიოს უფრო მეტი მოთხოვნა ლარის დეპოზიტებზე და აქედან გამომდინარე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი რაც შეიძლება იყოს ის, რომ ლარის დეპოზიტებზე მოთხოვნიდან გამომდინარე ლარში სესხების გაცემაც უფრო გაიზარდა. ამერიკაში და ევროპაში როცა საპროცენტო განაკვეთები მცირდება, მაშინ საქართველოში სესხებზე მომგებიანობა არ იწყება ხოლმე. აქედან გამომდინარე არ მგონია, რომ ამან ძალიან დიდი ეფექტი იქონიოს იმაზე, რომ ჩვენთან სავალუტო სესხები შემცირდეს, იმიტომ რომ ნუ მაგალითად რაც იყო 2021-ში და 2020-ში როდესაც სავალუტო სესხები დაახლოებით 4-5% გაიცემოდა, იმ დროს ჩვენ ვერასდროს ვეღარ დაუბრუნდებით, იმიტომ რომ მაშინ სახაზინო განაკვეთები ცენტრალურ ბანკებში 0-თან ახლოს იყო.
როგორც გვახსოვს, ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი ერთბაშად 0.75% პუნქტით 8.85%-ამდე 13 მარტის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე შეამცირა, როგორც ეროვნული ბანკის ასევე საბანკო სექტორის მოლოდინია, რომ მიმდინარე წელს დამატებით ლარის ესხების მნიშვნელოვან გაიაფებას აღარ უნდა ველოდეთ, რაც შეეხება სავალუტო ესხებს, როგორც აღინიშნა გლობალურად მონეტარული პოლიტიკის შერბილება სავარაუდოდ მიმდინარე წლის მეორე ნახევარში უნდა დაიწყოს, ნახოთ ამჯერად მაინც რამდენად გამართლდება პროგნოზები და დაიწყება თუ არა მიმდინარე წლის მეორე ნახევარში განგაზრდილი განაკვეთების ეტაპობრივად შემცირების ტენდენცია. დავალოთ ყოველ შემთხვევაში წინასწარ პროგნოზები, როგორც ფედისგან, ასევე ევროპის ცენტრალური ბანკის მხრიდან, სწორედ ასეთ მოლოდინს საჩენს. მადლობა ნუცა შუბაშვილი, საუბრობდა საქმის კურსის ეთერში. ეროვნული ბანკის მონაცემებით, კომერციული ბანკების მიერ გაცემული სესხების მოცულობა ბანკთა შორის სესხების გარდა თებერვალში წინათვისთან შედარებით 353.940.000 ლარით 68.7%-ით გაიზარდა. გაზრდითი კურსის ეფექტის გარეშე კი 1.9%-ით ზრდა აჩვენა. თებერვლის ბოლოს 52.240.000.000 ლარი იყო ჯამურად. ამავე პერიოდში ეროვნული ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა 402.660.000 ლარით, ანუ 1.4%-ით არის გაზრდილი, ხოლო უცხოური ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა 48.730.000 ლარით, ანუ 21.1%-ით შემცირდა. გაზრდითი კურსის ეფექტის გარეშე ზრდა 7.1%-ი იყო. რეზიდენტი იურდიული პირებისათვის 2024 წლის თებერვლის ბოლოს კომერციულ ბანკებს ეროვნული ვალუტით გაცემული ჰქონდათ 8.640.000.000 ლარის, ხოლო უცხოური ვალუტით 14.460.000.000 ლარის მოცულობის სესხი. მიმდინარე წლის თებერვლის განმავლობაში 82.1%-ით, ანუ დაახლოებით 22.800.000 ლარით გაიზარდა რეზიდენტის შინამეურნეობების სექტორის დაკრედიტების მოცულობა და თებერვლის ბოლოსთვის 27.380.000.000 ლარი შეადგინა. ამ წლის თებერვლის ბოლოსათვის ასევე მთლიანი სესხების ლარიზაციის კოეფიციენტი 45.74%-ს უტოლდებოდა, რაც წინათვის ბოლო მდგომარეობასთან შედარებით 0.9%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. რაც შეეხება დეპოზიტებს, ეროვნული ბანკის ინფორმაციით, თებერვლის ბოლოსთვის დეპოზიტების მოცულობა 50.500.000.000 ლარი იყო, რაც 182.620.000 ლარით, ანუ 16.1%-ით ნაკლები არის წინათვის ბოლოს არსებულ მაჩვენებელზე. თებერვალშივე თვიურად ვადიანი დეპოზიტები 203.800.000 ლარით შემცირდა, ეს პროცენტულად 96.1%-ით კლებას ნიშნავს, ხოლო მოთხოვნამდე დეპოზიტები 21.180.000 ლარით, ანუ 7.1%-ით გაიზარდა. დეპოზიტების ლარიზაციის კოეფიციენტმა 2024 წლის თებერვლის ბოლოსათვის 50.16%-ი შეადგინა. წინათვის ბოლო მდგომარეობასთან შედარებით დეპოზიტების ლარიზაცია 7.1%-ით შემცირდა. თებერვალში ვადიან დეპოზიტებზე საშუალო წლიური შეწონილი საბაზრო საპროცენტო განაკვეთი 7.51%-ი იყო, მათ შორის ეროვნული ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებზე 10.8%, ხოლო უცხოური ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებზე 1.99%. უცხოური ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებში დოლარის წილი იყო 78.58%, ხოლო ევროს წილი შეადგენდა 19.86%. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის თქმით, მცირე სავალუტო რყევები ბაზარზე შესაძლოა ერთი მსხვილი ტრანზაქციით იყოს განპირობებული. ნათია თურნავა ამბობს, რომ შესაბამისად ლარის მოკლევადიან რყევებს ის ყურადღებას არ ანიჭებს. თურნავა ირწმუნება, რომ მთლიანობაში ბაზარი სტაბილურობას ინარჩუნებს და ის სამხრივ დესტაბილიზაციას არ ელოდება. ჩვენმა რეალურმა ეფექტურმა გაცვლითმა კურსმა, რამაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ინფლაციის შემცირების პოლიტიკაში, კვლავაც საკმაოდ გამყარებული რჩება. ეხლა მოკლევადიან, ასე ვთქვათ, რყევებს ჩვენს ბაზარზე მე დიდ მნიშვნელობას არ მივანიჭებდი, იმიტომ რომ სწორედ შეიძლება მოხდეს, ჩვენი სავალუტო ბაზარი არის მცირე და თითოეულ კონკრეტულ შემთხვევაში ერთჯერადმა შედარებით სხვილმა ტრანზაქციამ შეიძლება მოახდინოს ეს რყევა. მთლიანობაში ბაზარი სტაბილურობას ინარჩუნებს. შემოდინებები, სავალუტო შემოდინებები ქვეყანაში კლავა ძლიერია, იქნება ეს ტურიზმიდან, მომსახურების ექსპორტიდან, მთლიანობაში თუ გზავნილები და ამ მხრივ რაიმე, ასე ვთქვათ, დესტაბილიზაციას არ ველოდებით.
25 მარტის ვაჭრობის შედეგად ქართული ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებით გაუფასურდა. დოლარის მიმართ კურსის ცვლილებამ დღეს თეთრის 3 მიასეთი შეადგინა, რის შედეგადაც დოლარის ოფიციალური ღირებულება 2 ლარი და 70 თეთრი გახდა. საქართველოს ეროვნული ბანკის განახლებული მონაცემებით ლარი ევროსთან მიმართებით თეთრის 3 მიასეთით გამყარდა, შედეგად 1 ევროს ოფიციალური ღირებულება 2 ლარი და 92 თეთრია. Თეთრით და 9 მიასეთით გაუფასურდა ლარი გირვან კასტერლინგთან, რომლის ღირებულებაც 3 ლარი და 41 თეთრის ფარგლებში მრგვალდება. Თურქული ლირას ფასრად შეეხება 8 თეთრი და 40 მიასეთი არის. Ბოლო წლებში საქართველომ უცხოური ვალუტის მაღალი მოცულობის რეზერვები შექმნა და მთავრობის ფინანსების სტაბილურობას მიაღწია. Როგორც ეროვნული ბანკის მრჩეველი აღნიშნავს, ქვეყანამ ბოლო წლებში სავაჭრო მარშრუტების და ფინანსების ნაკადების ცვლილებასთან დიდი სარგებლის მიღება შეძლო და ის ამბობს, რომ რუსეთთან ვაჭრობა ბოლო რამდენიმე წელია ზრდის თვალსაზრისით არის მომგებიანი, თუმცა არის მოლოდინი, რომ ეს უარყოფით ფაქტორად და რისკად შეიძლება იქცეს. დევიდ ვავრას განმარტებით, ეკონომიკა საქართველოშიც და ზოგადად რეგიონშიც არასაკმარისად არის კაპიტალიზებული და საქართველომ ევროკავშირიდან დაფინანსების წყაროები უნდა გამოიყენოს. Regionul მნიშვნელოვანი სარგებელი ნახა სავაჭრო ნაკადების რელოკაციით და ფინანსური ნაკადებით, რომლებიც უკავშირდება ომს უკრაინაში. Ბევრმა მიგრანტმა და მათთან დაკავშირებულმა ფინანსურმა ნაკადებმა წაახალისა შემოსავლის ზრდა და შესაძლებელი გახადა მნიშვნელოვანი ზრდა საქართველოსა და რეგიონში. Თუმცა კითხვა და მთავარი გამოწვევა ექნება, თუ არა გრძელვადიანი სარგებელი ან მოკლევადიან ტურბულენტობას 2025 წელს და შემდგომ პერიოდში. Როგორც ჩანს, რუსეთთან ვაჭრობა ამჟამად და გასული რამდენიმე წელი ზრდისთვის სარგებელი მომტანი იყო, თუმცა სავარაუდოა, რომ საომავლოდ რუსეთის ეკონომიკური დამოკიდებულება უარყოფითი ფაქტორი და რისკი იქნება. ამიტომ ვაჭრობისა და ფინანსების სხვა ბაზრებზე, კერძოდ ევროპისკენ სწრაფი გადამისამართება მნიშვნელოვანი იქნება. ეკონომიკა და ზოგადად რეგიონი არასაკმარისადაა კაპიტალიზებული. გულისხმობ ორივეს, ფიზიკურ კაპიტალს და ადამიანურ კაპიტალში ინვესტიციებს. ამიტომ მნიშვნელოვანი იმ დაფინანსების მაქსიმალური გამოყენების მცდელობა, რომელსაც ევროკავშირი უზრუნველყოფს. Ეროვნული ბანკის საბჭოს წევრობა 27 კანდიდატს სურს. Ინფორმაცია პრეზიდენტის ადმინისტრაციამ BMG-ს მიეწოდა, სადაც არ აკონკრეტებენ, ვინ არიან ეს მსურველები. Უწყობაში განმარტავენ, რომ პენსიონალ მონაცემთა დაცვის შესახებ საქართველოს კანონის მოთხოვნებიდან გამომდინარე, პრეზიდენტის ადმინისტრაცია მოკლებულია შესაძლებლობას ეს ინფორმაცია გააჟღეროს. BMG-ს ინფორმაციით, ეროვნული ბანკის საბჭოს წევრობის მსურველთა შორის არის ლადო პაპავა, მურად ნარსია. საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში განაცხადების შეტანის შესახებ ინფორმაცია BMG-ს ორივე მათგანმა დაუდასტურა. საბჭოს წევრობა კავკასიის უნივერსიტეტის ეკონომიკის სკოლის დეკანს სოსო ბერიკაშვილსაც სურს. Microsafinanso organizațiebisătuis dacreditebis zghvaris gazrdaze eronul banks dadebiti rekomendatsii aqs. Sepshi miichneven rom microsafinanso organizațiebis ganvitareba da finansuri monatsemebis zghvaris gazrdis shesadzleblobas sachens da eronuli banki amtsinadadebit darks ekonomikis saministrostan ushuamdgomlebs, radgan tavad maregulirebels kanoshi shesabamisi tsrulebebis proektis initsireba ar sheuzlia. Natia Turnava ambobs rom sakitkhze ekonomikis saministrostan konsultatsiebi mimdinareobs, tumtsa ara konkretebs რა პერიოდში მიმართავს სები ეკონომიკის სამინისტროს. Ჩვენი საფინანსო სექტორი საკმაოდ მედეგია, საკმაოდ ძლიერი არის. Საფინანსო სექტორის წარმომადგენლები, რომელიც ასე ვთქვათ, გამოირჩევიან საკმაოდ ჯანსაღი მაჩვენებლებით, არიან არამხოლოდ ჩვენი ბანკები და საბანკო სისტემა, არამედ იგივე მიკროსაფინანსო სექტორი. Ჩვენ ეროვნულმა ბანკმა ბოლო პერიოდში საკმაოდ გავაუმჯობესეთ, გავაძლიერეთ ზედამხედველობის ჩარჩო, მათ შორის მიკროსაფინანსო ინსტიტუტებზე. აქედან გამომდინარე და ბაზრის ზომის ზრდიდან გამომდინარე, სრულიად შესაძლებელი მიგვაჩნია ჩვენ, რომ გაიზარდოს, გადაიხედოს ერთ პირზე სესხის ზღვრული ოდენობა. Ჩვენ ამაზე გვაქვს კონსულტაციები, ჩვენ შევთავაზებთ აღმასრულებელ ხელისუფლებას და პირველ რიგში ეკონომიკის სამინისტროს ჩვენს მოსაზრებებს და იმედი მაქვს, რომ აქ ლოგიკური გადაწყვეტილება იქნება მიღებული. საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის შეფასებით, ქვეყნის ეკონომიკაში ჩადებული ინვესტიციების მოცულობა მცირდება. ეკონომიკის ზრდის უზრუნველყოფისათვის კი მეტი ინვესტიციის მოზიდვაა საჭირო. არჩილ გაჩაჩილაძის თქმით, მომდევნო 3 წლის განმავლობაში ქვეყნისთვის მთავარი გამოწვევა ინვესტიციების დროული და სწორი მობილიზება იქნება. Ეკონომიკურ ზრდა რომ გაგრძელდეს, საჭიროა მეტი სტიმული ეკონომიკის. ეს კონკრეტულად ეს აისახება ინვესტიციებში. Tu ვინაიდან საქართველოს და რეგიონს აქვს გაზრდილი როლი გეოპოლიტიკურ წრილში შუადერეფნის ნაწილს გულისხმობ, ამიტომ
რომ გაიზარდოს შესაძლებლობა, რომ მეტმა ტვირთმა გაიაროს ამ ტვირთს ახლავს თან მომსახურება, საჭირო არის მეტი ინვესტიციები ამ მიმართულებით. Და ეს არის როგორც ლოჯისტიკური კუთხით, ასევე სატრანსპორტო კუთხით, ენერგეტიკაში, ტელეკომუნიკაციებში და ასე შემდეგ. Ასე რომ თავი გამოწვევა ჩემი აზრით შემდეგი 2-3 წლის განმავლობაში იქნება, რომ სწორად და დროულად მოხდეს ამ ინვესტიციების მობილიზება და განხორციელება. Premierul neoficialului vizitit Somkhetchi. Sakartvelos mtavrobis metaur Somkhetis Respublikis premier-ministri Maspinslobs. Irakli Kobakhidzem da Nikol Pashinyanma am shekhodrebis paragrafshi Sakartvelos saalchos ganakhlebuli shenoba gakhsnes, romelits Sakartvelos sakutrebashi da es aris me15, romelits chveni kveqnis sakutrebashi itvleba. Ori kveqnis liderebma dakhuruli shekhodrebis shemdeg mediastan preskonferentsia gamartes, romlis drosats Sakartvelos premier-ministrma aghnishna, rom shekhodraze saobari regionshi mimdinare protsesebze iqo. Საქართველოს მტკიცედ უჭერს მხარს სამხრეთ კავკასიაში სტაბილურობას და მშვიდობიან თანაცხოვრებას. საქართველოს პრემიერი გამოთქვამს იმეც, რომ სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამშვიდობო შეთანხმების პროცესი დადებით დინამიკას შეინარჩუნებს და საბოლოო ჯამში სათანადო შეთანხმები დაგვირგვინდება. კობახიძის თქმით, ურთიერთობები საქართველოსთან საქართველოს შორის დინამიურად ვითარდება და კიდევ უფრო მეტად ფართოვდება. Ჩვენ მოვაწერეთ შეთანხმებას ხელი სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ, რამაც ჩვენი თანამშრომლობა თვისობრივად სხვა დონეზე აიყვანა. Ეს დეკლარაცია პირველ ყოვლისა მიმართულია ორ მხრივი თანამშრომლობის გაღრმავებისკენ, რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობის ხელშეწყობისკენ და დეკლარაცია ეფუძნება ჩვენ საერთო ღირებულებებს და პრინციპებს, გამოხატავს ჩვენს უყვებ მხარდაჭერას ამ ღირებულებების მიმართულებით. Დღევანდელ შეხვედრაზე ბატონ პრემიერ-მინისტრს კოლეგას მადლობა გადაუხადა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მხარდაჭერისთვის. Რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ჩვენი ქვეყნის სახელი დაუდასტურა სომხეთის ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტის ურყევი მხარდაჭერა. უერთდები პრემიერ-მინისტრის კმაყოფილებას იმასთან დაკავშირებით, რომ ურთიერთობები ორ ქვეყანას შორის დინამიკურად ვითარდება და კიდევ უფრო მეტად ფართოვდება. Გვქონდა საუბარი ჩვენი ქვეყნების თანამშრომლობის სხვადასხვა ასპექტზე, სხვადასხვა განზომილებაზე, თანამშრომლობაზე, პოლიტიკური თვალსაზრისით, ვაჭრობაზე, ეკონომიკაზე, ტრანსპორტზე, ტურიზმზე და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, ყველა ამ მიმართულებით ჩვენი პარტნიორობის კიდევ უფრო მეტად განვითარება და გაღრმავება არის ძალიან მნიშვნელოვანი. Სამშვიდობო ნაწილზე ნიკოლ ფაშინიანის მხრიდან რადიკალური განცხადებები საქართველოს პრემიერთან ერთად არ ყოფილა. Ვინ თმობს სამშობლოს მიწას, არავინ დათმობს. Ეს უკვე სომხეთის შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის ხელმძღვანელმა ედვარდ ასტრიანმა ჟურნალისტებთან განაცხადა, როდესაც მან უპასუხა შეკითხვას, რომელიც ხელისუფლების მიერ ტავუშის პროვინციის 4 სოფლის დათმობის გეგმას ეხებოდა. კითხვაზე ნორმალურია თუ არა მოქალაქეების ომით დაშანტაჟება, ის პასუხობს: ვინ თქვა, მე ხელმძღვანელობ შეიარაღებულ ძალებს და შეიარაღებულ ძალები ასრულებს მასზე დაკისრებულ ამოცანებს. ომი შეიძლება მოხდეს 1 საათში, 2 საათში, 3 საათში, წელიწადში, 2 წელში, 5 წელში. Ჩვენ არ დავთმობთ მიწას, ამბობს ის. Რაც შეეხება ფაშინიანის განცხადებებს და ქართულ მედიასთან ურთიერთობას, მან თქვა, რომ ირაკლი კობახიძე საკუთარ წვლილს შეიტანს სომხეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობების გაღრმავებაში და სომხეთის პრემიერ-მინისტრი, რომელიც ქართულმა კოლეგამ თბილისში დაპატიჟა, მეზობელი ქვეყნის ევროკავშირში პერსპექტივებს კიდევ ერთხელ გამოეხმაურა. აღნიშნა, რომ საქართველოსთვის გასულ წელს მინიჭებული ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი გავლენას ახდენს რეგიონზე და სომხეთისა და საქართველოს ურთიერთობებზე. ფაშინიანის თქმით, სომხეთი ყოველთვის მხარს უჭერდა საქართველოს ევროინტეგრაციას. Gasul წელს საქართველომ მიიღო ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი, მიმესალმებით ამ ფაქტს. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რადგან არა მხოლოდ რეგიონზე აქვს გავლენა, არამედ ჩვენს ორ მხრივ ურთიერთობებზეც. Სომხეთის რესპუბლიკა ყოველთვის მხარს უჭერდა საქართველოს ევროინტეგრაციას. დღეს ჩემს კოლეგას ასევე გავაცანი ის პროცესები და მოსაზრებები, რომლებიც შეეხება სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობების ნორმალიზებას. Რუსეთში საქართველოდან ადგილობრივი პროდუქტების ექსპორტი 85.3%-ით შემცირდა. საქსატის მონაცემებით 2024 წლის იანვარ-თებერვალში რუსეთში საქართველოდან 79.909.800 დოლარის ღირებულების ადგილობრივი პროდუქციის ექსპორტი განხორციელდა, მაშინ როცა 2023 წლის ანალოგიურ პერიოდში ეს მაჩვენებელი 106.997.000 დოლარზე მეტი იყო. ევროკავშირისაგან 1 მილიონი ევროს დაფინანსებით ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი ქალთა გაძლიერების პროექტს იწყებს. პროექტის ქალების მენტორობა ტექ პროგრამებში ფარგლებში სამ ნაკადად 1100 ბენეფიციარი გადამზადდება, მასში 320 მენტორი ჩაერთვება.
Bolo ერთი წლის განმავლობაში საერთაშორისო ბირჟაზე კაკაოს ფასი 215%-ით არის გაზრდილი, რაც რეკორდული მაჩვენებელია. Კაკაოს ფასის მატების მიზეზი ის არის, რომ დასავლეთ აფრიკაში მოსავალი შემცირებულია, ამან კი საერთაშორისო ბაზარზე დეფიციტი გამოიწვია. Საქართველოსა და საბერძნეთის ეროვნულ ნაკრებებს შორის 26 მარტს დაგეგმილი საფეხბურთო მატჩის გამო მეტროსა და ავტობუსების გარკვეული მარშრუტების მუშაობის დრო გახანგრძლივდება. Თბილისის მერიის ინფორმაციით მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებით მეტრო მუშაობას ამის 12 საათის ნაცვლად 27 მარტის 2 საათამდე დაასრულებს და როგორც დინამო არენაზე, ისე პირველი რესპუბლიკის მოედანზე მისულ გულშემატკივარს მოემსახურება. Არაკვალიფიციური მუშახელი ბიზნესისათვის ყველაზე პრობლემურია. Ეს საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენმა ოთარ დანელიამ დღეს პარლამენტში ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის ბოლო სამი წლის ანგარიშის წარდგენისას თქვა. Საკანონმდებლო ორგანოში წარდგენილი ანგარიშის მიხედვით გასულ წელს ოთარ დანელიას აპარატმა 202 პირდაპირი და ონლაინ შეხვედრა გამართა. Აპარატში კი ბიზნესის მხრიდან 248 განაცხადი იყო შესული. Სტატისტიკის მიღმა ყველაზე ხშირად ბიზნეს ომბუდსმენს ვაჭრობის სფეროდან მიმართავდნენ განაცხადების 38%-ით სწორედ ამ სექტორზე. Მოდის. Მას მოსდევს მომსახურება წილობრივად 16%, მშენებლობის წილი 11% იყო. Გასულ წელს ბიზნესი ომბუდსმენს ძირითადად ფინანსთა სამინისტროსთან მედიაციისთვის მიმართავდა, მიმართვის შინაარსი კი უმეტესად საგადასახადო დავებს უკავშირდებოდა. ოთარ დანელი ამბობს, რომ დღეს უმნიშვნელოვანესია კერძო არბიტრაჟის ინსტიტუტის გაძლიერება, რადგან სასამართლო დავების ვადები ბიზნესისათვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. მისი თქმით, საკითხი უახლოეს მომავალში დღის წესრიგში დადგება. Დავების ნაწილში მნიშვნელოვანია კვალიფიკაცია. Ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა, ამიტომ ამას ჭირდება ძალიან სწორად, ესე ვთქვათ, აწონდაწონვა და შესაბამისი სტრუქტურის მინიჭება, რათა იყოს ეფექტური. Ჩვენ ხო არ გვინდა, რომ შევქმნათ რაიმე ისეთი უწყება თუ ესე ვთქვათ, ინსტიტუტი, რომელიც არ იქნება ეფექტური. Ჩვენ მნიშვნელოვანია, რომ იყოს მისი ეფექტურობა და ვადა იყოს, რაც შეიძლება შემჭიდროვებული, იმიტომ რომ დღეს მოგესმენათ, რომ დავები ძალიან დიდ ხანს გრძელდება და ბიზნესისთვის ეს არის დიდი პრობლემა, როდესაც წლობით შეიძლება გახასრულდეს მასი დავები. Ძალიან მალე დადგება დღის წესრიგში აღნიშნული საკითხი, ამიტომ რომ ეს არ არის ის დადგა, არაოფიციალურად, მაგრამ კერძო საუბრებში მათ შორის ჩვენ ხედავთ, რომ ალბათ კარგი იქნება, რომ ეს მიმართულება გაძლიერდეს და ვფიქრობ, უახლოეს მომავალში ეს დღის წესრიგში ნამდვილად იქნება. Საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენი იყო ჩართული თამბაქოს ინდუსტრიისათვის სადა შეფუთვის მოთხოვნის ამოქმედების ნაწილშიც. Როგორც ცნობილი არის, ამ წლის აგვისტოდან საქართველოში თამბაქოს ნაწარმზე, კერძო ციგარეტზე სადა შეფუთვით იმპორტის შესახებ წესი უნდა შევიდეს ძალაში. Ეს ნიშნავს, რომ პროდუქციაზე ბრენდების ლოგოები, განმასხვავებელი ფერები და აღწერები აღარ იქნება. ბრენდის სახელი შეფუთვაზე უნიფიცირებული შრიფტით იქნება დაწერილი, ხოლო შეფუთვის ფერი და იერსახე სტანდარტიზებულად ერთნაირი უნდა იყოს. Რეგულაცია ბიზნესის მოთხოვნით იყო გადავადებული. Ამ ეტაპზე კი მსჯელობა მიმდინარეობს კანონქვემდებარე აქტზე. ოთარ დანელიას თქმით, მისი ინფორმაციით ბოლო რედაქცია შეთანხმებულია და ბიზნესი ამ რეგულაციისათვის აქამდე თუ არ იყო მზად, დღეს უკვე მომზადებულია. Ნამდვილად არ იყო ბიზნესი მზად, ამას დაემატა ცნობილი მოვლენები და ომი უკრაინაში, ვინაიდან უკრაინა იყო ძირითადი მწარმოებელი თამბაქოსა, რომელიც შემოდიოდა საქართველოში და შესაბამისად ახალი შეფუთვით ახალი ქარხნები უნდა მოეძებნათ, რათა იქ ეწარმოებინათ ახალი რეგლამენტით უკვე და რა თქმა უნდა ეს პრაქტიკულად უტოპიური საკითხი იყო და ამიტომ მისი გადავადება იყო გარდაუვალი აუცილებლობა. დღეს უკვე შეთანხმებულია, შეჯერებულია და მე როგორც ვიცი პრინციპულად ორივე მხარე თანახმა ამ საბოლოო ვარიანტს. თამბაქოს მოგესმენა შეფუთვათვის სოფლიბად იცვლება, ის იქნება ნაკლებად მიმზიდველი ახალგაზრდებისთვის, მასზე იქნება დატანილი მხოლოდ მისი, ესე ვთქვათ, ბრენდირება და იქნება მიკვლევადი და დამატებით სავარაუდოდ, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ესე მიდის საუბარი, რომ დაემატება QR კოდი, რომელთაც მიკვლევადი გახდება და შესაბამისად ფალსიფიცირების თუ კონტრაბანდის საშიშროებას მინიმუმამდე დაიყვანს. Ბიზნეს ომბუდსმენი ბიზნესის წუხილის აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლებამდე მიტანას კიდევ ერთ თემაზე ცდილობს. Კერძო სექტორი ამ ნაწილში თავადაც აქტიურია და BHM ინვესტორთა საბჭოზე 48 საათიანი სამუშაო კვირის საკითხი გასულ კვირაში კიდევ ერთხელ დააყენა. ბიზნესის წარმომადგენლები ამბობენ, რომ სპეციფიკური სამუშაო რეჟიმების მქონე დარგებიდან მშენებლობის, რიტეილის და ჰორეკას ამოღების შემდეგ სექტორებში მუშახელის დეფიციტის პრობლემა დროთა განმავლობაში სულ უფრო მძაფრდება. Კერძო სექტორი კადრებს ვერ პოულობს, ზრდება ხარჯი, რაც საბოლოოდ პროდუქტს და მომსახურებას აწვირებს. Საკითხი დღეს ბიზნეს ომბუდსმენის ანგარიშშიც იყო მოხვედრილი. ანუკა ჯოხაძე მოუყარა თავი ამ მიმართულებით ბიზნესის მხრიდან გაკეთებულ განცხადებებს.
Horeca, retailisa da samshenablo sektorobistvis kvirashi 40 saatiani samushao drois shezoldva unda moixnas biznesi 2022 წლის დადგენილებაში ცვლილებების საჭიროებაზე საუბრობს. 2 წლის წინ შეცვლილმა რეალობამ შენებლობაზე, სასტუმროებსა და რესტორნებში სამუშაო დრო კვირაში 48-დან 40 საათამდე შეამცირა, რაც მანამდე შეზღუდული არ იყო. განახლებულმა პირობებმა ახალი პრობლემები შექმნა ჰორეკა სექტორი. საკადრო დეფიციტის წინაშე აღმოჩნდა. კომპანია რადარის დამფუძნებელი მაია მახათაძე გვიხსნის, რომ ისედაც მუშახელის მწვავე დეფიციტის პირობებში ბიზნეს წესებზე მორგება უჭირს. Damatebuli smena ar არის გამოსავალი ამ შემთხვევაში, რადგან damatebuli smenis garda ასევე გვჭირდება damatebiti კადრების მობილიზება. Ანუ როგორც გითხარით უკვე თავიდან, როგორც აღნიშნე, ეს ისედაც პრობლემა იყო ჩვეულებრივ მდგომარეობაში. Ამ შემთხვევაში პრობლემა გაორმაგდა. Damatebuli smena იქნება ეს თუ damatebuli თანამშრომელი, ლოგიკურია ბიზნესში გვაძლევს ხარჯის ნამატ რაოდენობას. Თუ კი ეს არ არის პირდაპირ პროპორციული შემოსავალთან და ანუ ასეთივე ტემპით არ იზრდება შემოსავალი, სავალი თავისთავად ბიზნესის წამგებიანობის ერთ-ერთი მასტიმულირებელი ფაქტორია. Პრობლემებია სამშენებლო დეველოპერულ ბიზნესშიც. კომპანია არქის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ რეგულაციამ ბიზნეს ხარჯი მნიშვნელოვნად გაუზარდა, რაც საბოლოო პროდუქტს აძვირებს. Ეს რეალობა, რომ 40 საათში, 40 საათი იმუშაონ კვირის განმავლობაში, ართულებს და მათთვის სამუშაო პროცესს, რადგანაც ხშირად დღის განმავლობაში 8 საათი არ არის, ესეთი განუწყვეტლო 8 საათი მუშაობა არ არის საკმარისი იმისთვის, თუნდაც შესვენებით, რომ დაასრულონ ის პროცესი, რაც იმ დღისთვის გაკუთვნილია, ან კვირის განმავლობაში, კვირის ჩათვლაში, რაც გაკუთვნილია. Შემცირებული სამუშაო საათების გრაფიკის შემთხვევაში საჭირო გახდება ახალი კადრების მოზიდვა და ეს თავისთავად გააძვირებს ინფრასტრუქტურულ პროექტებს და გარკვეულ შეფერხებას შეუძლებს. Საცალო გაყიდვების ჰორეკა და სამშენებლო სექტორში 48 საათიანი სამუშაოს უფლება თუნდაც რამდენიმე წლით დასაბრუნებელია, ამბობს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი სოსო ფხაკაძე. მისი თქმით, გადაწყვეტილება კერძო სექტორისთვის სახელმწიფოს მხრიდან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა იქნება. ცვლილებების აუცილებლობაზე საუბრობს ბიზნეს ომბუდსმენი ოთარ დანელიაც. ნებისმიერი ამ სახის ცვლილება იწვევს მათ შორის პროდუქტზე ფასის ზრდას, ვინაიდან მოითხოვს მათ შორის თანამშრომლობის დამატებას, ხშირ შემთხვევაში ცვლილების დამატებას და ასე შემდეგ. Ფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში რაღაცა საერთო აზრზე შევჯერდებით, რაც ერთი მხრივ არ იქნება დიდი წნახი ბიზნესისთვის და მეორე მხრივ არ დაარღვევს, რა თქმა უნდა, დასაქმებულთა უფლებებს. მთელი წლების განმავლობაში იყო ჩამონათვალი იმ დარგები, სადაც ყველაზე მეტად პრობლემაა დღეს იმის, რომ კიდევ ერთხელ ვახსენებს სამუშაო ძალის დეფიციტის გამო და კარგი არის ეს 2-3 სექტორი ამ ჩამონათვალს თუ დაემატებ. Რამოდენიმე წელი თუნდაც ამის დაბრუნება შეიძლება, კიდევ ერთხელ მინდა თქვა, ეს არის აბსოლუტურად სამართლიანი და ობიექტური ბიზნესის პრიზმიდან გადმოსახედი ესეთი. ჩვენ ესე ხედავთ ყოველ შემთხვევაში და მაქსიმალურად შევე საადეთ პროფესიულად აგვიხსნა, რატო ხედავთ ამას. სახელმწიფომ უნდა იფიქროს, რომ ამ გადაწყვეტილებას გადახედოს და მეფიქროს, ეს ასე მოხდება. სპეციფიკური დარგების ჩამონათვალი საქართველოს მთავრობის დადგენილებით 2022 წლის 26 დეკემბერს შემცირდა. რეგულაციის უარყოფით გავლენაზე ბიზნესი განხილვების რეჟიმში საუბრობდა. კერძო სექტორის პოზიცია და არგუმენტები მაშინ არ გაიზიარეს. კონკრეტულ სფეროებში შეზღუდვის გადავადებას თუნდაც ერთი წლით საქართველოს პროფკავშირები არ ეთანხმებოდა. ჯანდაცვის სამინისტრომ კი თავის მხრივ ბიზნეს დადგენილების ძალაში შესვლიდან მასზე მორგებისთვის 3-თვიანი გარდამავალი პერიოდი მისცა. Აპოზიცია აქვს დღეს შრომის ინსპექციას და ჯანდაცვის სამინისტროს ბიზნესის მოთხოვნაზე. რეგულაციის გადავადებასთან დაკავშირებით ჯერ ცნობია. Ცა ფარმაცევტული პროდუქციისა და ადგილობრივი წარმოებისთვის აუცილებელი აქტიური ფარმაცევტული ინგრედიენტების იმპორტის შესახებ ახალი სტანდარტები ამოქმედება, ოღონდ 6 თვით დაგვიანებით. ჯანდაცვის ახალი მინისტრის და ფარმა ბიზნესის მოლაპარაკებების შედეგად რეგულაცია არა 1 აპრილს, არამედ შემოდგომაზე შევა ძალაში. მინისტრის ცვლილების შემდეგ ჯანდაცვის უწყობაში მწარმოებელთა ინტერესების დასაცავად ცვლილებების წარდგენა დაანონსდა. ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ პრიორიტეტი მედიკამენტების ხარისხის კონტროლი და მოხმარებლების ინტერესების დაცვა იქნება, თუმცა მწარმოებლების ინტერესებიც დაბალანსებულად უნდა იყოს დაცული. Წარმოებლის ინტერესი ამ შემთხვევაში, ისევე როგორც მოსახლეობის ინტერესი და ჩვენი წარმოებლის ეს არის ერთნაირი. Медикаментის ხარისხიანი უნდა იყოს, მაგრამ медикаменტი ფიზიკურადაც არ უნდა იყოს, ასე ვთქვათ, მისი ხელმისაწვდომობა არ უნდა დადგეს თითქოს ნიშნის ქვეშ. Ანუ რეგულაცია თუ დროში არ არის გაწერილი, თუ არ არის მოსამზადებელი ეტაპი გავლი, медикаменტი უბრალოდ არ იქნება. Და მისი ხარისხი ამ შემთხვევაში უკვე მეორე ეტაპზე დადგება, ხო? რის თქმა მინდა, ახალი, ვთქვათ, მინისტრის პირობებში, რომელიც არც დიდი ხანია არის, ასე ვთქვათ, თავის თანამდებობაზე, დადგმული იყო რამოდენიმე მნიშვნელოვანი ნაბიჯი. გადახედილი იქნა ვადებში ის რეგულაციები, რომლებიც ცალსახა სწორია და კარგია, უბრალოდ
unda iqos gatserili adekvaturat rom ar daziandes mosakhleobis momarageba kharisxani tsam. Ქვეყანაში მედიკამენტების მნიშვნელოვანი დეფიციტი ამეტაბზე არ არის, ამბობს საერთაშორისო ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენელთა ასოციაციის ხელმძღვანელი. ირაკლი მარგველაშვილი საქმის კურსის ეთერში დღეს აღნიშნავს, რომ გარკვეული მედიკამენტების მოწოდებაზე შეფერხებები არის, თუმცა დეფიციტის თავიდან არიდება შესაძლებელია. მან თქვა ასევე, რომ რეფერენტული ფასის სისტემის დახვეწა შესაძლებელია და ამ მიმართულებით მათ ჯანდაცვის სამინისტროს არაერთხელ მიმართეს. მარგველაშვილის განცხადებით, რეფორმის ფარგლებში მთავარი პრობლემა რეგულაციების მოკლევა და შესრულება იყო, რის გამოც გარკვეულ მედიკამენტებს სამინისტრო გადახედავს. 7 მარტს მედიკამენტების ნაწილზე, მნიშვნელოვან ნაწილზე ძალაში შევიდა ახალი ფასები, რომელთა გადახედვის პროცესი მიმდინარეობდა დეკემბრის ბოლოდან. Ამან გამოიწვია, ამან შექმნა მდგომარეობა, როცა აი ამ გადახედვის გამო ძალიან მოკლე ვადებში გადაიხედა და ბევრი ხარვეზით მედიკამენტების დიდმა ნაწილმა დიდ ნაწილის მოწოდების შეწყვეტის რისკი გაჩნდა. Ეს უკვე გადახედილი იქნა მედიკამენტების დიდი ნაწილი დაბრუნდა ეგრეთ წოდებულ განხილვის სტადიაში, ანუ სამინისტრო უკვე დაუბრუნდა ისევ მის თავიდან გადახედვას, რადგანაც მიხვდა, რომ მოკლე ვადაში იყო გადახედილი. Მედიკამენტების დეფიციტი მნიშვნელოვნად ახლა არ არის. არ არის იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ხარვეზები, რომელზეც მე ვისაუბრე, აი როგორც პირველ რეფერენტულ ფასებზე, ჯერჯერობით აი ეს რისკები ბლომდი არ გამოვლინდა. რატომ? იმიტომ რომ მედიკამენტების მარაგები ჯერ კიდე არსებობდა. Უბრალოდ რისკები ნელა მატულობდა, მატულობდა, რო არ მივსულიყავი მნიშვნელოვან დეფიციტებამდე, რაც ახლა არის, ხო? აი ზუსტად დროულად ხდება ახლა ამის გადახედვა. გარკვეული მედიკამენტების მოწოდების, რა თქმა უნდა, შეფერხებები არის, მაგრამ გლობალურად რომელიმე მედიკამენტების, რომელიმე აქტიური ნივთიერების რაღაც მკვეთრი დეფიციტი ჩვენ გვაქვს და უკვე რაც ადრე ვისაუბრე და მოლოდინები პოზიტიურია. Ონკოპაციენტების ჯანდაცვის მინისტრისაგან დახმარებას ითხოვენ. პარლამენტთან ონკოპაციენტების მორიგი აქცია იყო დღეს, რომლის მონაწილეებმაც მინისტრთან მიხეილ სარჯულაძესთან შეხვედრა კიდევ ერთხელ მოითხოვეს. თქვეს, რომ 12 მარტს მინისტრთან გამართული შეხვედრისას მათ პრობლემებში გასარკვევად სარჯულაძემ 10 დღეს თხოვა, რის შემდეგაც უკვე 20 მარტს ონკოპაციენტების პრობლემების განსახილველად შეკრება იყო, სადაც შეხვედრის ინიციატორები არ ყოფილან და მათ ინფორმაცია ამ შეხვედრაზე სოციალური ქსელის საშუალებით მიიღეს. აქციის მონაწილეები 25000 ლარიანი ლიმიტის გაუქმებას ითხოვენ და ამბობენ, რომ დაწესებული ლიმიტი აპრილში ბევრ პაციენტს ამოეწურება და სამკურნალო თანხების ჯიბიდან გადახდას ისინი თავად ვერ შეძლებენ. მათ ინფორმაციით, მინისტრის მოადგილის განცხადება, რომ მედიკამენტებზე დეფიციტი მოხსნილია, სიმართლეს არ შეესაბამება. Parlamentul s-a zgomot odekshit srulebebs ganikhilavs, romelic 1 oktobridan sakartvelos qvela navsadgushi samtavrobo servisebis gatsifrulebas da amgzit khagaldze dafutsnebuli biznes protsesebis srulebas ithvalistinebs. Amjamat sazgvao 1 panjris sistemit momsakhurebis danergva satesto rejimshi mimdinareobs. Proekti Amerikis Sheertebuli Shtatebis 2.300.000 dollaris finansuri mkhardacherit khortsildeba. 2024 qlis sektembridan sazgvao 1 panjris sistemis shenarchunebis dafinansebis tsqaro sazgvao ტრანსპორტის სააგენტოს საკუთარი შემოსავლები უნდა გახდეს, რაზეც ბიზნესს რამდენიმე შენიშვნა აქვს. ბიზნესის ნაწილი აღნიშნავს, რომ წარმოდგენილი რეგულაციების საზღვაო აგენტების მიმართ ფინანსურ წნეხს წარმოშობს, რაც სახელმწიფოს მხრიდან ბიზნესში უხეშ ჩარევად ფასდება. Საქართველომ კატარიდან 22.010.000 დოლარის ერთი საფრენი აპარატი შეიძინა. ეს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მხრიდან დეპუტატ რომან გოცირიძის სადეპუტატო კითხვის საპასუხოდ არის აღნიშნული. საქმე კი ის არის, რომ იანვარ-თებერვალში საქართველოში საფრენი აპარატების იმპორტი 470%-ით გაიზარდა. საქართველომ 22.300.000 დოლარის საფრენი აპარატები შეიძინა, გასული წლის ანალოგიურ პერიოდში კი 3.900.000 დოლარის. ამავე პერიოდში რეექსპორტის მაჩვენებელი არის ნულოვანი, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ შუალედში საფრენი აპარატების რეექსპორტი არ განხორციელებულა, ექსპორტზე კი 2.5 მილიონი დოლარის საფრენი აპარატები გავიდა. არაბთა გაერთიანებულ საამიროებში 2.5 მილიონი დოლარის, 44000 დოლარის აზერბაიჯანში. ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით საფრენი აპარატების უდიდესი ნაწილი 22.010.000 კატარიდან ვიყიდეთ, 198.100 ლატვიიდან და 80.000 დოლარის ეკვატორული გვინეიდან.
$26,000, შეერთებული შტატებიდან და $15,000 არაბთა გაერთიანებული საამიროებიდან. ევროოპტიმისტი დეპუტატი დაინტერესდა, რა ტიპი საფრენი აპარატები იყიდა საქართველო წელს კატარიდან და სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით ერთ-ერთეულ სამოქალაქო საფრენ აპარატზე არის საუბარი, რომლის მასაც 23,4 ტონა. ასევე საქსტატის განმარტებით შემოსული არის კლასიფიკატორის კოდის ქვეშ გაერთიანებული $638,000 სხვა საქონელი და უწყობა კლასიფიკატორის მიხედვით ამ კოდის ქვეშ შეიძლება მოიაზრებდეს როგორც ვერტფრენებს, ისეთ სატელეკომუნიკაციო და სატელიტებს, თვითმფრინავებს და კოსმოსურ ხომალდებს, სუბორბიტარულ და კოსმოსურ რაკეტამატარებლებს. ოფიციალური სტატისტიკის გამოქვეყნების შემდეგ BMG დაინტერესდა, საიდან შემოვიდა საქართველოში 490%-ით გაზრდილი საფრენი აპარატები. ამის შემდეგ ოპოზიციონერმა დეპუტატმა რომან გოსცირიძემ შინაგან საქმეთა მინისტრს ასევე კითხა, რა გახდა ზრდის მიზეზი, რაზეც მინისტრმა უპასუხა, რომ ეს არ ყოფილა სახელმწიფო შესყიდვა. Სესტაფონის შემოვლით გზით მოსახლეობა მაისიდან ისარგებლებს. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით ამ დროისათვის რიკოთის საუღელტეხილო გზის შორაპანი არკვეთეს მონაკვეთზე. Სამუშაობის ფიზიკური პროგრესი 80%-ს უტოლდება. Უწყება განმარტავს, რომ ამ დროისათვის 17 ხიდიდან 15 ხიდი აშენებულია, 10 გვირაბიდან 10-ვე გვირაბი გაჭრილია. Სამუშაობის ფიზიკური პროგრესი დღეის მდგომარეობით არის 80%, აღნიშნავს სამინისტრო რიკოთის საუღელტეხილო გზის მშენებლობის ფარგლებში, რომელიც 4 მონაკვეთად არის დაყოფილი, ჯამში 52 კილომეტრამდე გზაშენდება 97 ხიდი და 51 გვირაბი. Ქართული ოცნების აპარატის მიერ საქართველოს საარჩევნო კოდექსში ინიცირებული ცვლილებებით მართველი პარტია საკრებულოს მაჟორიტარობის კანდიდატებისათვის დაწესებული 40%-იანი საარჩევნო ბარიერის გაუქმებას გეგმავს. ასევე პროპორციული საარჩევნო სისტემის გაუქმების შემდეგ გაუქმებულ მაჟორიტარების ინსტიტუტს დელეგატები ჩაანაცვლებენ, თუმცა ისინი პროპორციულ საარჩევნო სიაში იქნებიან ინტეგრირებული. Biciuintis agarakebis rusetis etmis gadatsemis mocinaampeke deputatma egrezodebuli parlamenti datova. Abkhazetis egrezodebuli parlamentis deputatma Inar Gitsmam ganatsxada rom sakmianobas tsqvets an amomrchevols ndobisatvis utsvloli mkhardajeristvis da ertobli umushaobisatvis madloba gadaukhada. Საქართველოს ბანკის რიგით 21 იდეათეკა ახალციხეში გაიხსნა. მულტიფუნქციური საგანმანათლებლო სივრცეები საქართველოს 8 რეგიონშია. ქვეყნის მასშტაბით იდეათეკა 11,000-ზე მეტი მოსწავლისათვის განათლების შესაძლებლობებს ქმნის. Ინდოეთის უმსხვილეს ინდუსტრიული ჯგუფი Tata Group-ი 2030 წლისათვის 70%-ით მწვანე ენერგიაზე გადასვლას გეგმავს. ამის შესახებ კომპანიის თავმჯდომარემ განაცხადა. Ინდოეთის უმსხვილეს ინდუსტრიული ჯგუფი Tata Group-ი 2030 წლისათვის 70%-ით მწვანე ენერგიაზე გადავა, ამასთან დაკავშირებით კომპანიის თავმჯდომარემ თავად განაცხადა. Tata Group-ის თავმჯდომარემ აღნიშნა, რომ ენერგეტიკული ტრანზაქციის კრიტიკულ მნიშვნელობას აქვს განსაკუთრებით ინტერესი და ის ამბობს, რომ მწვანე ენერგეტიკის გარდა ტრანზაქციების დაჩქარება არის აუცილებელი ციფრული ტექნოლოგიების, ხელოვნური ინტელექტის, მანქანური სწავლების და მოწოდების ჯაჭვების განვითარების მიმართულებით. Აღნიშნავს, რომ ინდოეთის უნიკალურ პოზიციას და გეოპოლიტიკურ უპირატესობებს ამ გამოწვევების საპასუხოდ აქვს რესურსი. Თავად Tata Group-ი აღნიშნავს იმასაც, რომ კომპანიას გააჩნია შესაძლებლობა შეესრულოს მნიშვნელოვანი როლი მწვანე ენერგეტიკის განვითარების მიმართულებით. Tata Group-ი უმსხვილესი ინდური კონგლომერატია, რომლის შემადგენლობაში შემავალ კომპანიებშიც 1 მილიონზე მეტი ადამიანი არის დასაქმებული. ჯგუფის წლიური შემოსავალი $150 მილიარდს აჭარბებს. Tata Group-ის შემადგენლობაშია კომპანია Tata Power-ი, რომელიც ინდოეთის ერთ-ერთი მსხვილი ენერგეტიკული კომპანია. Tata Power-ი ნორვეგიულ Clean Energy-სთან ერთად საქართველოს ენერგეტიკის სექტორის ერთ-ერთი მსხვილი ინვესტორიც არის. კომპანია 187 მეგავატის სიმძლავრის შუახევი ჰესის კასკადს ფლობს. მთლიანობაში Tata Power-მა და Clean Energy-მ შუახევი ჰესის განვითარებისათვის $550 მილიონი ინვესტიცია განახორციელეს. ჰესი ოპერირებაში 2020 წელს შევიდა და მეოთხე წელია საქართველოს ელექტროსისტემას აწვდის ელექტროენერგიას, რომელიც ქვეყნის მოსახლეობას ყოველდღიურად მიეწოდება. შუახევი ჰესების კასკადის გამომუშავება წლიურად მზარდი არის. 2023 წელს მაგალითად შუახევი ჰესების კასკადმა ჯამურად 513 კილოვატ-საათი ელექტროენერგია გამოიმუშავა, რითაც დაახლოებით 10%-ით გადააჭარბა საპროექტო მაჩვენებელს. 2022-თან შედარებით კი გენერაცია 16%-ით იყო გაზრდილი.
საქართველოს ბიზნეს ასოციაციასა და ანტიკორუფციულ ბიუროს შორის მემორანდუმი გაფორმდა, როგორც მხარეები განმარტავენ შეთანხმება ბიზნესის მხრიდან ანტიკორუფციული გარემოს მხარდაჭერას და საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესებას შეუწყობს ხელს. მემორანდუმის მიზანია კერძო სექტორში გამჭვირვალობის და კეთილსინდისიერების ხელშეწყობა, ისევე როგორც კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში კორუფციული რისკების შეფასება და მართვის სისტემის გაძლიერება. მემორანდუმი მხარეებს შორის ეროვნული ანტიკორუფციული სტრატეგიის ფარგლებში კოორდინირებულ თანამშრომლობას კორუფციულ რისკებზე ცნობიერების ამაღლებას გულისხმობს. Anticorupțiul care în Rusia a fost un lucru care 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 a fost un Memorandumis parlebshi mohteba antikorruptsiuli riskebtan dakavshirebis tnobadobis amaghleba arsebuli praktikis gaziareba da medatsunebuli var antikorruptsiuli biuro gamoiqanebs is khartashuliso praktikas romelis svadasva kveqanashi aprobirebulia da efektivanat funktsioneleobs chven gvekneba mchidro tanamshomoba biznestan im reformebis ganxortsielebistvis rats ukavshirdeba eronuli antikorruptsiuli strategiisa da misi samokmedo gebnis shepnas es reforma aris chveni kveqnistvis sruliat siakhle da miznat isakhaws sajaro sektor și განხორციელდეს ისეთი და დაინერგოს ისეთი მექანიზმები, რომელიც უზრუნველყოფს ანტიკორუფციული რისკების გადაზღვევას. შესაბამისად, კერძო სექტორის ჩართულობა ამ რეფორმაში არის უმნიშვნელოვანესი. Rusetis mier benzinis exportis agrzalvis miuhedavat tslis bolomde naftobis da naftoproduktebis pasebis stabiluri ikneba. Amastan dakavshirebit BMG-tan biznes asociatsiis prezidentma da visolis tanadamfuznebulma ganatskhada. Sosop Khakadze ertsmuneba rom rusuli produktsiis evropulit chanatsvleba uproblemod mokherxda. Misi tkmit satsvavis pasi tslis bolomde stabiluri ikneba. Rusetma romelits sakartvelosatvis naftobisa da naftoproduktebis umsqlesi momtsodebelia benzinis importis sabazho kavshiris tsebl kveqnebs miqma pirveli martidan agrzala. Sien vertebrulăși sa cătul masă trumus de șudi milioane de dolari naftopi de naftoproducte pe șeizine sa ideneț astrava milion dolari zemeti stored rusăti de anigo. Mohta Zalian Karga Chanat Sloba Rusuli Produkti Sero Poliprodukti da Aranari Aranari Pormi Shever Hebar Sero Sats Raudino Bastanat Paseta na Kashirevt. Pikom Stabilor i Kremac Lizborom de Hola Peri Amas Mioti de Sogurt Snaftobis a Sero Naftoproducte pe șeizine sa Sadbara საზღვაო ტანკერებში რუსული დიზელის საწვავის მოცულობამ რეკორდს მიაღწია, ინფორმაციას Bloomberg-ი ანალიტიკურ კომპანია Kepler-ის ანგარიშზე დაყრდნობით არცოლებს და მიუთითებს, რომ 17 მარტამდე 10 დღის განმავლობაში ტანკერებში ჩატვირთული რუსული დიზელის საწვავის მოცულობამ საშუალოდ 6 მილიონ 200 000 ბარელი შეადგინა, რაც 2017 წლის შემდეგ რეკორდული მაჩვენებელია. სააგენტო ზუსტად ვერ განმარტავს, რამ განაპირობა ეს რეკორდი, თუმცა წერს, რომ რუსეთი ამჟამად ზღვაში უფრო მეტ საწვავს ინახავს, ვიდრე COVID პანდემიის პიკის დროს, ან ერთი წლის წინ ინახავდა, როცა ნავთოპროდუქტების ფასების ლიმიტზე ევროკავშირის ემბარგო ამოქმედა. Asta e o să acmis cursi și mai jumătate de gamă și bam droi să tuiți în sacmi ani să gamă gălu de patru musăți Gheorghe Aronie de Gheorghe Tolor de Oaga Uțu Obienta și în zustat să gamă șuițate și octobit hertumenți hol BMG de USETER și droibit. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. Ნუ აიძულებთ ბავშვებს ისუნთქონ თქვენი კვამლი. Მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის.